საპენსიო სააგენტო ახალ ეტაპზე გადადის 2021 წელს უფროსი საინვესტიციო ოფიცერის ერთ-ერთი მთავარი ამოცანა ბენჩმარკ პორტფელის ფორმირებაა, რაც საერთაშორისო ფასიან ქაღალდებში ინვესტირებას და სახაზინო ვალდებულებების შეძენას ითვალისწინებს. 5 მაისის მონაცემებით საპენსიო აქტივების მოცულობა $1,420 მილიონ მიაღწია 159 მილიონი ლარის დარიცხული სარგებლით. თანხა ამჟამად მხოლოდ ქართულ კომერციულ ბანკებში სადეპოზიტო სერტიფიკატებსა და სარგებლიან მიმდინარე ანგარიშებზე დევს. რასაკეთებს საპენსიო სააგენტო $1,45,808 პირის საპენსიო დანაზოგების ეფექტიანი მართვისთვის. ჩემი თანაწამყვანი კომპანია გურიელის გენერალური დირექტორი მიხეილ ჭკვესელია. მოგესალმები. ჩვენს კითხვებს კი საპენსიო სააგენტოს უფროსი საინვესტიციო ოფიცერი გიორგი მელიქიძე უპასუხებს. გამარჯობა და მადლობა. გამარჯობა გიორგი, დიდი მადლობა რომ ჩვენი სტუმარი ხარ. მოდი დავიწყოთ იმით, სადაც დაასრულა ნიკამ, ასე ვთქვათ, ჩვენ საუბრობდით პორტფელზე და ძირითად აქტივებზე, რამდენი დაირიცხა, ამაზე უკვე ითქვა. რამდენი არის დღეს შემოსავლიანობა? რატო გეკითხები ამას? იმიტომ რომ წინა სხდომაზე სამეთვალყურო საბჭოს რომელიც ჩატარდა, მე ოქმის ყურადღებით გავეცანი, ეფექტური შემოსავლიანობა შეადგენდა 10,8% და ის იყო შედარებული ინფლაციის წლიურ მიმდინარე მაჩვენებელთან, რომელიც არის 2,8% წინა წლის. დღეს ჩვენ გვაქვს ინფლაცია 7%-ზე მეტი წლიური, რამდენია შემოსავლიანი? 11%. დღეს მომგებიანობა გაიზარდა 11%-მდე, მიმდინარე ინფლაცია გვაქვს 7.2%. თუ შევხედავთ ჩვენ ბოლო 3 თვის ინფლაცია, საშუალო ინფლაცია არის დაახლოებით 5%-ზე ოდნავ მეტი. და ჩვენ ამას უყურებს წლიურ ჭრილში. ანუ წლიური მომგებიანობა წლიურ ნაწილში 11%, წლიური ინფლაცია არის 7.2%. გავიგე, როდესაც ეს წავიკითხე და გავეცანი, მაშინაც დაახლოებით 11% იყო, ოღონდ ის მაშინ ინფლაციის მაჩვენებელს 14 ჯერ აღემატებოდა. ამ შემთხვევაში განსხვავება არის მხოლოდ 4%, ხო? ჩვენ ვამბობთ, რომ ჩვენ გვაქვს 100%-ით მხოლოდ ლარში. მაშინ მკითხა ასეთია, რატომ მხოლოდ ლარში? და ნუ აქედან გამომდინარე მიხვდები შემდეგი კითხვა რა იქნება. რატომ არ შეიძლებოდა? ხო, ნუ ბანკებთან მივალთ, მაგრამ რატომ არ შეიძლებოდა ის, რომ ჩვენ გამოგვეყენებინა ეს თანხები და შეგვეძინა სხვადასხვა ვალუტა, ხომ არ იქნებოდა ამ შემთხვევაში მომგებიანობა უფრო მაღალი და ხო არ ვიქნებოდით უფრო დაცულ მდგომარეობაში. ორ რამეს აღნიშნა ამ მიმართულებით. ერთი რომ უცხოურ ვალუტაში მომგებიანობა ბოლო მთელი პერიოდის მანძილზე თუ შევხედავთ დაბალ რისკიან ინსტრუმენტებს საკმაოდ დაბალია და დღესაც კიდევ უფრო დაბალი ნარჩუნდება, ხო, ნულს უტოლდება თითქმის. ნუ თუ გამიხილავთ ეს განვითარებადი ეკონომიკების ობლიგაციებს და ევრობონდებს, იქ კიდე შეიძლება რაღაც 1.9% იყოს, მაგრამ ზოგადად არის ძალიან დაბალი, ნულს უტოლდება. ევროზონაში არის მინუსებში. ასე რომ გადასვლა უცხო ვალუტაში და იქ ესე ვთქვათ ფიქსირებული შემოსავლის ინსტრუმენტში შესვლა იქნებოდა სრულიად წამგებიანი, იმიტომ რომ გვექნებოდა ნეგატიური სალდო ინფლაციასთან. მაგის მაგალითი უკაცრავად გავწყვეტინებ, ნიკა, თუ გახსოვს 500 მილიონი ევრობონდები განათავსა საქართველოს, 6.75% კუპონის ღირებულება იყო, 6.75%. და ისაც კიდე პრემიუმშია წასული. ანუ იმ ხელმოქმედება მოთხოვნა და ისეთი დაბლა. თუმცა, ანუ უცად ვიტყვი მომავალში რა სიტუაცია გვექნება, გლობალურად იმატებს ინფლაციური ფონი, საქართველოში უკვე გვაქვს ინფლაციური ფონი და სწორედ მაგიტომ დავინახეთ საპროცესო განაკვეთის ესე ვთქვათ გაზრდა, გლობალურადაც ელოდება მსოფლიო ინფლაციურ ფონს, რაც იმას ნიშნავს, რომ ნებისმიერი ფიქსირებული შემოსავლის მქონე ფასიან ქაღალდზე, ანუ ესე ვთქვათ სავალო ფასიან ქაღალდებზე და ობლიგაციებზე მოთხოვნა დაიწევს. და იმიტომ რომ რეალურად ინფლაცია ჭამს ფიქსირებულ შემოსავლიან ინსტრუმენტებს და კიდევ უფრო ნაკლებად ჩვენ შეგვიძლია ვთქვა თუ არა, რომ ამ შემთხვევაში სწორედ სრულიად შეგნებული იყო გადაწყვეტილება მიღებული იმისაც, რომ შენარჩუნებული ყოფილიყო ლარში, ოღონდ ისე ყოფილიყო განთავსებული, რომ მაქსიმუმისთვის მიგვეღწია ყოფილიყო ინფლაციაზე მეტი და უფრო მეტი ვიდრე უცხოურ ვალუტაში ნამდვილად. მაგრამ ის ფაქტორი, რომ დევალვაცია განიცადა ლარმა, და აი თქვენ კითხვას უპასუხო, შაშანგა დევალვაცია განიცადა, წელსა დევალვაცია განიცადა, ხო დაახლოებით დევალვაცია ბოლო წელს თუ დავუმატოთ მიმდინარე წლის მაჩვენებელი, სადაც 20%-მდეა. ჩვენ თუ შევხედავთ საპენსიო მომგებიანობას, ჩვენ რო ვიძახით 11%, ეს არის წლიური საშუალო ეფექტური მომგებიანობა. თუ შევადარებთ ფონდის გაშვების შემდეგ მომგებიანობას, ჩვენ ვართ 22%-ზე. ანუ ესე ვთქვათ, მაგას ვქია. ანუ ვალუტის კურსის ცვლილების მიუხედავად ეს უფრო მაინც რაც შეეხება დოლარში გადასვლას და იქ შესვლას, ესე ვთქვათ, ფიქსირებაში, რა ნებისმიერ ესე ვთქვათ ობლიგაციაში, იქ მაშინ ჩვენ რისკს ვიღებდით სავალუტო ვალუტილობის და ეს ოდნავ ცდებოდა ჩვენი რისკანობის ლიმიტს, თუმცა მაშინ ჩვენ უნდა დაგვეზღვია ეს სავალუტო რისკი. და ამას თუ დავაზღვევით, დაზღვევა ფული ჯდება და საერთოდ მოვკლავდით მომგებიანობასაც. გასაგებია. კიდევ ერთი საკითხი, რომელიც ჩემთვის ძალიან საინტერესოა, როგორც ნიკამ აღნიშნა, ეს განთავსებული არის სადეპოზიტო სერტიფიკატებში, მიმდინარე სარგებლიან ანგარიშებზე და ვადიან დეპოზიტებზე. აქაც სტრუქტურაში გვაქვს ცვლილება. მაგალითად, სადეპოზიტო სერტიფიკატებში 74%-დან 61%-ზე ჩამოვედით, როდესაც სარგებლიან ანგარიშებზე 24-დან 38%-მდე. ესეც სტრატეგიის ნაწილია, რატომ მოხდა ეს და ნამდვილად ეგა სტრატეგიის ნაწილია, იმიტომ რომ ჩვენ ამ ორი
ინსტრუმენტი ხო არის სადებიუტო სერტიფიკატები არის ფიქსირებულ პროცენტში და რო ავიღოთ ჩვენ აი ზუსტად 60%-ად განთავსებულია სადებიუტო სერტიფიკატებში, მათი მომგებიანობა ბოლო 3 თვის ინფლაციაზე ორჯერ მეტია. და რატო გადავინაცვლოთ უფრო მეტად ესე ვთქვათ მიმდინარე სარგებლიან ანგარიშებზე, ამიტომ ყველა მიმდინარე სარგებლიანი ანგარიში მიმმულია რეფინანსირების განაკვეთზე. და სწორედაც აქედან ვაზღვევთ უკვე ჩვენ ინფლაციას. ხო, რომ არ შევყვეთ ფიქსირებულ პროცენტში. გასაგებია, მაგრამ ხომ აი მაინც შეზღუდული ინსტრუმენტია, ხო? მესმის რომ კანონმდებლობით გარკვეული შეზღუდვები არის, იქ რისკთან დაკავშირები და ასე შემდეგ 3 წლის განმავლობაში, მაგრამ აი აქ მივით უკვე მეორე დიდ კითხვა, რატომ მაინც და მაინც და რატომ მარტო ბანკებში? კი, კაი შეკითხვაა. ჩვენ საკანონმდებლო მოთხოვნა გვაქვს ჩვენი ის კანონი, რომელიც გვარეგულირებს, რომელსაც ბევრჯერ ვისაუბრე, რომ ეს არის ჩვენი საინვესტიციო მანდატი კანონით დაგვირგვით პენსიის შესახებ. სწორედაც მაგ კანონით ჩვენ უნდა გვყავდეს დეპოზიტარი ჩვენს საინვესტიციო ინფრასტრუქტურაში. და დეპოზიტარზე წერია აქაც და მიიღეთ საბოლოო გადაწყვეტილება. დეპოზიტარზე მიმდინარეობს მუშაობა, გასულია დეპოზიტარის შერჩევის პროცესი უკვე ბოლოში, როგორც კი ეს დასრულდება და ალბათ დარჩა რამოდენიმე კვირა, ამას ვერ გავაჟღერებთ და მოსახლეობას და მონაწილეებს გავაცნობთ, ვინ არის შერჩეული დეპოზიტარი, როგორც კი ჩვენ დეპოზიტარი გვეყოლება, როგორც ჩვენ ბევრჯერ მითქვია ჩემს სტატიებში, გადავინაცვლებთ უკვე გლობალურ ფასიან ქაღალდებში. მოხდება სავალუტო დივერსიფიკაცია აუცილებლად და გადავალთ როდისთვის ერთ-ერთი ალბათ 1-2-3 კვირა დარჩა ჩემი აზრით, არ მინდა არასწორი მოლოდინით გავაჩინო, მაგრამ ჩემი აზრით 2-3 კვირა დარჩა, რაც შეირჩევა დეპოზიტარი. ბოლო 3 თვე მიმდინარეობდა ამაზე ინტენსიური მუშაობა, როგორც დეპოზიტარი გვეყოლება, მოხდება სავალუტო დივერსიფიკაცია აუცილებლად და მოხდება არა ესე ვთქვათ სავალუტო ფასიან ქაღალდებში გადასვლა, არ ისეთ ფასიან ქაღალდებში, რომელშიც გვექნება ზრდის პოტენციალი, ასე ვთქვათ, აპსაიდ პოტენციალი, ანუ აქციებში და ინდექსებში და ფონდებში. ანუ ბევრად უფრო საინტერესო იქნება საქმიანობა, ბევრად უფრო დივერსიფიცირებული იქნება პორტფელი. ასეთი დივერსიფიკაციის შედეგად გასაგებია რომ დეპოზიტარს ველოდებით, მერე ხელფეხი გეხსნებათ და ბევრად უფრო თავისუფლად შეძლებთ მიუხედავად 3 წლიანი, ასე ვთქვათ, რისკის შეფასების, ასე ვთქვათ, კრიტერიუმებიდან, რომელიც საკმარისად მკაცრია. ელოდებით რომ ასეთ შემთხვევაში 11%-ზე მნიშვნელოვნად მეტი იქნება? გრძელვადიან პერსპექტივაში ნამდვილად. გრძელვადიან პერსპექტივაში ველოდებით რომ მიუხედავად იმისა რომ გლობალური ფასიან ქაღალდების ბაზრებიც გაძვირებულია, ჩვენ ამით გრძელვადიანი ინვესტორები ვართ უახლოეს 3 წლის ჭრილში თუ შევხედავთ, ნამდვილად ველოდებით რომ გაცილებით მაღალი მომგებიანობა მოგვექნება, ვიდრე რომ დავრჩეთ ესე ვთქვათ ფიქსირებული შემოსავლების. კიდე ორი კითხვა, ვიდრე ჩემთვის მნიშვნელოვანი და ძირითად საკითხზე გადავიდოდე. წინა სხდომაზე თქვენ განიხილეთ საკითხი სამეთვალყურო საბჭოს და მენეჯმენტის წევრების მიერ მიღებული გადაწყვეტილებების დაზღვევასთან დაკავშირებით. აქ შეირჩა კომპანია, არის უკვე ხელმოწერილი, იქნება თუ არა ეს? კი, შეირჩა კომპანია ალდაგი, რომელიც აზღვევს, ასე ვთქვათ, 60 განსაკუთრებით აქ საუბარია საინვესტიციო საბჭოს გადაწყვეტილებებზე, თუმცა მნიშვნელოვანი აღინიშნოს, რომ ეს დაზღვევა არ ანთავისუფლებს საინვესტიციო საბჭოს დობითი ვალდებულებისგან, ანუ ისინი პასუხისმგებლობენ არ თავისუფლებენ, უბრალოდ ეს არის საერთაშორისო პრაქტიკა და სოფლიოში ყველა დიდი საინვესტიციო ფონდი მიმართავს ამ პრაქტიკას, რომ დაიზღვეს ესე ვთქვათ საინვესტიციო გადაწყვეტილება და ეს ემსახურება პირველ რიგში მონაწილეებს. ძალიან დიდი მადლობა და ბოლო ასე ვთქვათ ეს კითხვა, ეს არის რისკის ასე ვთქვათ დოკუმენტ შეფასებას და საბოლოო ჯამში რისკის მენეჯმენტს ამ კუთხით თუ არის რაიმე ცვლილება, აი კოვიდიდან გამომდინარე თუ იქნა რაიმე ცვლილებების შეტანილები მაკროეკონომიკური პარამეტრებიდან გამომდინარე, იმიტომ რომ ეკონომიკის ზემოქმედება თითოეულზე ასე ვთქვათ საკმარისად დიდია. ჩვენ როგორც წინაზე გვისაუბრია, რომ რისკის სტრუქტურის დონეზე გვაქვს რისკის დაცვის სამხაზიანი ჩარჩო, რომელიც ნიშნავს, რომ საინვესტიციო სამსახური უყურებთ რისკს, მერე ამას უყურებს ესე ვთქვათ დამოუკიდებელი რისკის ოფიცერი, შემდეგ ამას უყურებს უკვე სხვადასხვა რგოლები რისკის მონიტორინგს უწევენ, თუმცა ჩვენი მთავარი ამოცანა არის უყუროთ ინტენსიურად მაკროს, უყუროთ ინფლაციას, ამიტომ თუ საინვესტიციო მიზანი ეს მინდა კარგად განმარტო მონაწილეების თვალსაზრისით, რომ ჩვენი საინვესტიციო მიზანი არის მონაწილეების ყიდულთუნარიანობის შენარჩუნება, ანუ ინფლაციის მაქსიმალური დამარცხება. არა ის რომ ინფლაციას გაუყვეთ, არამედ ინფლაცია მაქსიმალურად დამარცხდეს, რომ როცა მოვა ეს საპენსიო ასაკი, მონაწილეს არ ქონდეს ის ფაქტორი, რომ ესე ვთქვათ, მისი ყიდულთუნარიანობა შეკვეცილია, არამედ პირიქით გაზრდილია მაქსიმალურად. ანუ სწორედაც ჩვენ საინვესტიციო პოლიტიკაზე მუშაობთ, თავარი საინვესტიციო მიზანი, აი უმთავრესი საინვესტიციო მიზანი, სანამ გადავალთ დივერსიფიკაციაზე და ამავდროულად არის რომ შევინარჩუნოთ მონაწილეების ყიდულთუნარიანობა და გავზარდოთ იგი, რაც არის რომ დამარცხდეს ინფლაცია და ჩვენი მთავარი საზომი არის ინფლაცია რა. ეს ერთის მხრივ თქვენ ამას თქვენი მხრიდან ახორციელებთ, რომ თქვენი მიდგომით, თქვენი საინვესტიციო პოლიტიკით და რისკების დაზღვევით, მაგრამ მეორეს მხრივ აი ჩვენ აღნიშნეთ, რომ 1.420 მილიონია ეხა აქტივის სახით თავმოყრილი, ხო? მას შემდეგ რაც დეპოზიტარს შეარჩევთ, თქვენ გეხსნებათ ხელფეხი და შეგიძლიათ რომ ვალუტაშიც, სხვადასხვა ვალუტაშიც გქონდეთ, დიფერენცირებული იყოს ეს და მათ შორის გახვიდეთ და მთელი მსოფლიოს მასშტაბით ფასიანი ქაღალდები შეიძლება. მაგრამ მე როგორც საქართველოს მოქალაქე
და როგორც თქვენი ფონდის, ასე ვთქვათ, თუ რა თქვენი, იგივე ჩემი ფონდია, მონაწილე. ამისი ამ ფონდს უყურებ როგორც ერთ-ერთ მნიშვნელოვან წყაროს ინვესტიციებისა ჩემს ეკონომიკაში. როდიდან გეხსნებათ ხელფეხი ამ კუთხით, რა გეგმები გაქვთ? ძალიან მოცულობითია, მაგრამ კონკრეტიკამდე ჩავალთ. აუცილებლად. სამ რამეს გამოვყოფდი აქ, რომ პირველ რიგში ჩვენ უკვე შეიძლება ითქვას, რომ ერთი არხით ვაწვით უკვე ეკონომიკას ლიკვიდურობას, ხო ეს არის დეპოზიტების გავლით. და როცა მაგათად იწყებოდა ეს პანდემია შაშან ამ დროს ცოტა ადრე, ხო? ანუ პირველი ესე ვთქვათ წყარო იყო საპენსიო ფონდი, ვის გრძელვადიანი ფული მიაწოდა საბანკო სექტორს, რომელიც ბუნებრივია მე ისევ ეკონომიკაში დაბრუნდა, ხო? აი თუმცა ჩვენი თავარი მიწოდებელი. ხო, მაგრამ ბანკებს აუცდეთ ამ შემთხვევაში, არა მარტო საინვესტიციო წყაროს, არამედ ალტერნატიულ წყაროს, რომ ბანკებზე არ ვიყოს. ჩვენი მთავარი არხი, ესე ვთქვათ, ეკონომიკასთან ურთიერთობის და კაპიტალის გრძელვადიან კაპიტალის მიწოდების ამ მნიშვნელოვანი. ჩვენ არ ვაწვით იაფ კაპიტალს, მაგრამ ვაწვით გრძელვადიან კაპიტალს, ხო? მთავარი არის ეს კაპიტალის ბაზარი. ასე რომ როგორც კი დეპოზიტარი გვეყოლება, ყველა საინვესტიციო პროექტს და ემისიას, ობლიგაციებს, აქციებს განვიხილავთ საინვესტიციოდ, თუმცა ბუნებრივია უნდა შეესაბამებოს ჩვენ რისკიანობის მოთხოვნას და საინვესტიციო მოთხოვნას. ანუ აი მაგალითად, ანუ თუ აი ეგ მაგალითი არის მნიშვნელოვანი. აი ჩემთვის როგორც მეწარმისთვის მინდა რომ თქვენ იყოთ ერთ-ერთი რო იყოს ემისია და თუ ეს არის ფიქსირებულ ლარში ხო ის ნაკლებად საინტერესოა ვიდრე მიბული მაგალითად რეფინანსირებაზე ან ინფლაციაზე ხო იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ჩვენი ამოცანა მონაწილეებს შეუნარჩუნოთ უდეთუნარიანობა ანუ ინფლაცია დავამარცხოთ ანუ რო შემომთავაზოთ რომ რაღაცა ქართულმა კარგმა კომპანიამ პირობითად ვახე 8% გრძელვადიანში არ არის საინტერესო იმიტომ რომ ანუ ინფლაცია მაქვს აგერ 9.5 ხო ანუ 7.2 და რეფინანსირება 9.5 ასე რომ თუ იქნება რამე რაც არის რეფინანსირებაზე მიბული ინფლაციაზე მიბული გრძელვადიანში არის ეგრეთ წოდებული floating rate ხო რომელიც მიყვება ეკონომიკის თვალებადობას ეს უკვე გაცილებით საინტერესოა მეორე მთავარი მოთხოვნა ასევე არის საკრედიტო რეიტინგი, რომელიც კანონით უკვე განსაზღვრული. ხო, ეს უნდა იყოს ან ქვეყნის საკრედიტო რეიტინგი, ან ერთი ნიშნული დაბლა. მის დაბლა ჩვენ ვერ შევდივართ ამ ეტაპზე, რა სანამ ვაწარმოებთ დაბალ რისკიან პორტფეოლს, საკრედიტო რეიტინგის კუთხით გვაქვს საკმაოდ მკაცრი მოთხოვნები, ანუ ვერ შევდივართ ერთი ნიშნული დაბლა. ანუ ესაც გარკვეული გამოწვევაა, თუმცა აქ მონაწილეების ინტერესები შემოდის. უკვე ჩვენ ვერ შევად, ესე ვთქვათ, junk bond-ებში, რასაც ქვია, ხო? აბსოლუტურად გეთანხმებით, მაგრამ აი, ვინაიდან ეს კრიტერიუმები არის განსაზღვრული, ეხა ხვალ თქვენ რო ხელს მოაწერთ და დეპოზიტარი გეყოლებათ, ეს არ ნიშნავს იმას, რომ ხვალ დაიწყებთ ამაზე ფიქსს და მსჯელობას. ანუ გააქვთ დაახლოებით შესწავლილი არის ის სეგმენტი, ის კომპანიები, რომელიც ხვდებიან ამ კრიტერიუმებში და შეიძლება საინტერესო იყოს შესწავლილი ფონდისათვის ინვესტირების. უყურებთ ქართულ ესე ვთქვათ კაპიტალის ბაზარს, აი ოღონდ გაფართოებული მასშტაბით ან დაწყებული მათ შორის თუნდაც ისევ და ისევ დეპოზიტები ან გაგრძელებული ფასიანი ქაღალდებით მთელ სპექტრუმს უყურებთ კაპიტალის ბაზრის. ამ ეტაპზე თუ შევხედავთ ესე ვთქვათ გამოვიყებ ამ ინგლისურ ტერმინს narrow downs გაუკეთებთ ჩვენ კაპიტალს საკმაოდ მცირდება იმ რისკიანობის მოთხოვნებით რა ანუ ჩამოდის მაგალითად აი ლარში თითქმის 100 მილიონამდე მცილდება მთელი ემისიების მოცულობა რაც დღეს ბაზარზე გვაქვს ხო ანუ დოლარში უფრო კაი სიტუაცია გვაქვს იმიტომ რომ გვაქვს საქართველოს ბანკი TBC ბანკი აგერ სახელმწიფო სუვერენული ობლიგაციები სადაც შედარებით მასშტაბი არის რომ ამ დოლარი მე კიდევ ერთხელ ვიძახი რომ ანუ ბონდებში შესვლა დოლარში არასწორია დღეს იმიტომ რომ ხო მაგრამ გიორგი გეითანხმები შეიძლება თუ არა რომ შესაძლოა მოთხოვნა ლარში არ არის იმიტომ რომ რეალურად ვერ ხედავს ანუ არ არის ის ინსტიტუცია, რომელიც მზად იქნებოდა, რომ გრძელვადიან ლარში მსგავსი ინვესტიცია განახორციელოს. როგორც კი ეს წყარო გაჩნდება, მე დარწმუნებული, მე როგორც ბიზნესის წარმომადგენლისთვის, ჩემთვის, ხო, მაგალითად, ბევრად უფრო მომგებიანია უყურო გრძელვადიან ლარს, უყურო ლარს, იმიტომ რომ ჩემი შემოსავალი ძირითადად ლარშია, შესაბამისად, სავალუტო რისკი მე მექნება დაზღვეული და სავსებით ბუნებრივია რომ რისკიანობიდან გამომდინარე და რეფინანსირების პროცენტიდან გამომდინარე ის შეიძლება აღემატებოდეს დღეს ჩემთვის დოლარში ან სხვა ვალუტაში ასახებს საკრედიტო რესურსს ან თუნდაც საინვესტიციო რესურსს ბუნებრივია ბევრს მიაჩნია რომ ინვესტიცია უფრო იაფია ვიდრე კრედიტი ეს ასე არ არის იმიტომ რომ ინვესტორი მოდის ბევრად უფრო მეტი მადით რა თქმა უნდა და მეტ რისკს იღებს ხო აი ამ კუთხით რამდენად იქნებით აი რამდენად შესთავაზებთ თქვენს თავს ბაზარს იმისათვის რომ მაქსიმალურად ასე ვთქვათ აწიოთ მოთხოვნა ლარის ფასიან ქაღალდებს. ძალიან კაი კითხვა და მიშა ძალიან სწორად მოიხილე შენ აი ბიზნესის განმოსახედიდან ეგ კონტექსტი რა ანუ დღეს თუ მაგალითად დოლარის დაფინანსება იაფიღებს თუმცა გაქვს სავალუტო რისკი. ღია პოზიციები გაქვს პირდაპირ და ეს მე დოლარიზაციაში ითარგმნება მე ყველაფერი საბოლოოში ისევ და ისევ ინფლაციას გადაეცემა არხით. ხო ანუ შესაბამისად შეიძლება ბევრად გაცილების სწორია ქართული ბიზნესისთვის გრძელვადიანი ლარი აიღოს ოდნავ შეიძლება ძვირი თუმცა გრძელვადიან პერსპექტივაში და ეს სავალუტო რისკი დაჰეჯოს ესე ვთქვათ. აქედან გამომდინარე ჩვენ სწორედაც აქ ვხედავთ ჩვენ თავს და აი ამ აქ ვაპოზიციონირებთ რომ ბაზარს ვეთქვით და უფრო აქტიურად გავაქტიურდებით ბაზარზე მაგალითად მე პირადად გეგმო რომ ბიზნეს ასოციაციაში მივიდე და ამაზე ინტენსიურად ვისაუბროთ ხო და არა
მარტო საფონდო ბაზარ ბირჟასთან ერთად რაღაც გარკვეული ფორუმები გავაკეთოთ და ამაზე კერძო სექტორს ინტერესულად ვესაუბროთ, რომ აგერ არის გრძელვადიანი საინვესტიციო კაპიტალი. ბუნებრივია ჩვენ ახლა გვაქვს გარკვეული კონცენტრაციის ლიმიტები, ანუ 100%-ს არ ვიყიდით, ვერ ვიყიდით, ანუ ჩვენი მაქსიმალური შესვლა ემისიაში არის 20%-ზე დაკეფილი, ასე რომ ვთქვათ. თუმცა თუ ჩვენ როგორც კი ესე ვთქვათ, როგორც უმსხვილესი საინვესტიციო რესურსი შევალთ, ხო ეს იქნება გარკვეული მაგალითი სხვა საინვესტიციო ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი რა, ორგანიზაციებისთვის შემოვიდა. რა თქმა უნდა, თქვენ ვერ იყიდით და არ იყიდით და როგორც მონაწილე მეც წინააღმდეგი ვიქნები იმისი, რომ მთლიანად 100% შეხვიდეთ, მაგრამ თქვენი შესვლა იქნება გარანტია სხვა ქართული კომპანიებისთვის და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, აი ამ კუთხით ფიქრობ თუ არა, ხომ რატომ არ შეიძლება, ალბათ ეს ასეც იქნება, რომ თქვენ გამოხვიდეთ ერთ-ერთი გარკვეული თვალსაზრისით გარანტი იმისათვის, რომ უცხოური ინვესტიციების მოზიდვა და შემოსვლა რაღაცა კონკრეტულ ბიზნესში, სადაც თქვენ იგივე დაუშვათ 20% მიიღებთ მონაწილეობას, მულტიპლიკატორის ეფექტი ითამაშოთ ინვესტიციების მოზიდვის პროცესში. ყოველთვის ესე ხდება, ანუ შეიძლება ითქვას, რომ აქამდე და მოვაშიც ამ როლს ესე ვთქვათ, AFI-ები ასრულებდნენ, ხო, ეს საერთაშორისო ფინანსური ინსტიტუტები, რომ ისინი რომ შედიოდნენ რაღაც სინდიკატში, მერე ანუ სხვა ბანკები მიყვებოდნენ სხვა ინვესტიციო ფონდები, რაღაც high net worth ინდივიდუალები. ჩვენ შემთხვევაში ეს იქნება რაღაც საპენსიო ფონდი ჩაანაცვლოს ამას, ანუ ის რომ ითქვას, რომ მე შევდივარ ამ კონკრეტულ ემისიაში, ან როგორც სავალო ფასიან ქაღალდებში, ისე წილობრივ ფასიან ქაღალდებში, ეს იქნება გარკვეული ბენჩმარკი, мотиваცია, ესე ვთქვათ რაღაც ენქორ ინვესტორის როლს შევასრულებთ რა და ეს კარგი იქნება. რაღაც გარანტიასაც წარმოგვადგენთ. დიდი მადლობა ეხა იმ ინფორმაციისთვის, რომელიც მოგვაწოდეთ, უფრო მეტი, უფრო სიღრმისეულად და უფრო ფართეთ ალბათ მას შემდეგ რაც დეპოზიტარი იქნება შერჩეული და 2 წუთით მინდა მითხრათ ივნისში გასამართ სამეთვალყურეო საბჭოსთან დაკავშირებით რა საკითხებია და რაზე იქნება. პირველ რიგში შეიძლება დეპოზიტარზე საუბარი, უკვე დეპოზიტარი წესით მაგდროს ვთქვათ, მნიშვნელოვნად მიღებული იქნება დეპოზიტარზე გადაწყვეტილება. დეპოზიტარზე ვისაუბრებთ, საინვესტიციო სტრატეგიის აპდეიტი მოხდება, განახლება და აბა რას გეგმავთ, იქ ასევე წარმოდგენილი შეიძლება იყოს არ გამოვრიცხოთ ახალი benchmark პორტფელიც გამომდინარე იქიდან რომ ბაზარზე კონjunktūra ძალიან იცვლება და ანუ ეს საკითხები განიხილება შემდეგ აუცილებლად. დიდი მადლობა რა თქმა უნდა მომავალშიც დაგითმობთ ეთერს. ასეთი იყო ბიზნეს პარტნიორი დღეს ჩვენ ერთმანეთს შევხვდებით ხვალ 18 საათსა და 30 წუთზე. გმადლობთ ყურადღებისთვის, ნახვამდის.